ყველაზე რთული პროცესები როცა იყო ცხოველთა დაცვის კუთხით, ერთადერთი ტელევიზია იყო, რომელმაც აი ზუსტად მაშინ, როცა ქვებით და შუბებით გვიწევდა ბრძოლა ცხოველების გადასარჩენად, ჩვენზე მოდიოდა ძალადობა და უამრავი რამე, ერთადერთი ტელევიზია იყო რეგიონში, რომელმაც ცნობიერებაც აამაღლა ამ კუთხით და უამრავი საქმე ამ წუთში გამოძიებული რაც არის, ამ ტელევიზიის დამსახურებაა და მე პირადად როგორც მოქალაქე ჩვეულებრივ და როგორც ცხოველთა მოყვარული ერთ რამეს ვიტყოდი, ის ტელევიზია, რომელსაც ლომის წვლილი აქვს შეტანილი უამრავ საქმეში, არ უნდა გაუქმდეს კი არა, ხელი უნდა შეეწყოს უამრავ პროცესებში, იმიტომ რომ ამ ტელევიზიამ უამრავი პროცესი და რეჟიმები გაიარა, რომელიც დღეს გვაქვს რაღაცა უკეთესობა არის ტელევიზიებისა და ჟურნალისტების დამსახურება და მე პირიქით მადლობა მინდა უთხრა თრიალეთს, რომ დღესდღეობით ქალაქში, ანუ რა პრობლემებიც არის, ძირითადად ცხოველების კუთხით გამოსწორებული, მათი ერთ-ერთი დამსახურება და წვლილიც არის შეტანილი.